დაკავებული ჟურნალისტის ელისო კივაძის სასამართლო პროცესი დახურულ კარს მიღმა საქაოქო სასამართლოს ხტომათა დარბაზში 1 საათზე მეტია, რაც მიმდინარეობს დღევანდელ პროცესზე სახელმწიფო ბრალდების მიერ მოყვანილი ორი მოწმე გამოიკითხება. ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც საგამოძიებო უწყებამ ელისო კივაძის სისხლის სამართლის საქმის დაწყების პირველივე წუთიდან საგამოძიებო უწყებაში დაიბარა და ყველა იმ კითხვას გასცეს პასუხი, რომლებიც სახელმწიფო ბრალდების წარმომადგენლებს ამ ადამიანებთან ჰქონდათ, როგორც სახელმწიფო ბრალდება ამბობს, ესენი არიან მოქალაქეები, რომლებმაც სახელმწიფო ბრალდებას მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია სავარაუდოდ ეგრეთ წოდებულ კოლ-ცენტრებთან დაკავშირებით, რომლის მეშვეობით ელისო კივაძემ დიდი ფულის სანაცვლოდ იყიდა რამდენიმე საცხოვრებელი ბინა და ავტომობილები. პირველი მოწმე, რომელიც საქაოქო სასამართლოს ხტომათა დარბაზში ამ წუთებში მოსამართლის წინაშე დაკითხვაზე იმყოფება, ეს არის მოქალაქე, რომელმაც ელისო კივაძისგან იყიდა ბინა და ასევე მეორე მოწმე იქნება ის ადამიანი, რომელიც ელისო კივაძის შვილს მიყიდა ავტომობილი. რა კითხვები ჰქონდათ საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებს ამ ადამიანებთან, რომლებსაც ისინი ახლა მთავარ მოწმეების სტატუსით იყენებენ ხტომათა დარბაზში, სწორედ პროცესის მიმდინარეობისას გახდება ცნობილი. ელისო კივაძის პროცესი დღესაც რა თქმა უნდა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს, თუმცა იქამდე სანამ პროცესი ოფიციალურად გაიხსნებოდა მედიის წარმომადგენლებს და ელისო კივაძის მხარდამჭერებს ჰქონდა შესაძლებლობა შევსულიყავით პროცესზე და ელისო კივაძე მოასწრო მხოლოდ იმის თქმა, რომ ის არ აღიარებს ბრალს და მადლობა გამოუცხადა იმ ჟურნალისტებს, რომლებიც ამ პერიოდის განმავლობაში კვლავ ითხოვენ მისი პროცესის საჯაროობას. ბრალდების მხარეს მოყავს ორი მოწმე. მე ალბათ შამგობა მექნება სასამართლოს მოსამართლის წინაშე რომ გახსნა სასამართლო პროცესი. გამომდინარე იქიდან ორი მოწმე, რომლებიც დღეს იკითხება პროცესზე, არც ერთი არ არის შემთხვევაში ელისო კივაძის საქმესთან დაკავშირებით, კერძოდ კოლ-ცენტრებთან დაკავშირებით. ორი მოწმიდან ერთს აქვს ბინა შეძენილი, მიშულს მეორეს ავტომანქანა აქვს შეძენილი და რა გასაკვირია, რომ ეხლა ერთი ავტომანქანა და ერთი ბინა ქონდეს შვილს შეძენილი. ელისო კივაძე უკვე რამდენიმე თვეა საპატიმრო დაწესებულებაში იმყოფება და ის პრინციპში პირველივე წუთიდან ითხოვს ხტომის გახსნას, რადგან ამბობს, რომ ის არის საჯარო პირი და შესაბამისად საზოგადოებამ უნდა იცოდეს თუ რა მტკიცებულებებით შეიარაღებულები მოდიან ბრალდების მხარის წარმომადგენლები მის საქმესთან დაკავშირებით, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში სახელმწიფო ბრალდება ამბობს, რომ მოწმეებზე ზემოქმედების მოტივით ვერ გაიხსნება სასამართლო პროცესები, რის გამოც სავარაუდოდ უკვე განაჩენის გამოცხადებამდე ელისო კივაძის პროცესები კვლავ დახურულ კარს მიღმა გაიმართება.